موجز على المبيت كوند الفيديوز تمام سكريبت أبي يونيتي شي أقولس كاوي جيت نمس ميري كيم أوبجكتي سبي سببي أشي أقول يوم مارتو تغاد كومبوننت أبي تكمل سالي ستاندرد ولا تشاشي نبولي ماغرام خاندا خانس كومبوننت أبي يمدينات ديفولت يعني يعني ستاندرد تولي أورو تشوين سلو سخوانايري لوجيكيس كنخورتسي لبا شيلبا كتير دبوتس ამიტომ საჭიროა ჩვენი საკუთარი ლოგიკის დაწერა და ჩვენი საკუთარი ლოგიკის მიბმა რაღაც game object-ზე. ამისათვის საჭიროა შექმნათ სკრიპტი, რომელშიც განვახორციელებთ გარკვეული რაღაც პროგრამირების ენით ჩვენ საკუთარ ლოგიკას. მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ ამ კურსში არ გასწავლით პროგრამირებას, არამედ გარკვეული რაღაც პროგრამირების ბაზისზე, რომელიც თქვენ იდეაში უკვე იცით, რომელიც სანამ ამ კურსს აიღებდით, აი ამ პროგრამირების ბაზისით გასწავლოთ Unity-ში აი ამ ცოდნის გამოყენება. ძალიან კარგია, თუ ობიექტზე ორიენტირებული პროგრამირების პრინციპებიც იცით. და ზოგადად იცით რა არის ობიექტი. იმისათვის, რომ შექმნათ სკრიპტი და დავადოთ რაიმე ობიექტს, მაგალითად სატესტო ობიექტს, თუ აი შექმნით სატესტოთ რაღაც, დავარქოთ რაღაც ერთი game object, აქვს რაღაც სარიელი game ობიექტი. იმისათვის რომ შექმნათ სკრიპტი, საჭიროა გავაკეთოთ ასეთი რა assets, რამდენიმე ნაირად შეგვიძლია ამას გაკეთება assets create C# script and JavaScript. ესე იგი Unity-ს აქვს ორი ენა, ეს არის C# და JavaScript-ი. ჩვენ ამ კურსს განვიხილოთ C#-ით. მოდით შევქმნათ რაიმე C# script-ი. ვიშებ C# script. როგორც ხედავთ, ჩვენ ფაილურ სისტემაში რომელ ფაილშიც ვიყავით გაჩერებული, იქ რაღაც script-ი შეიქმნა და გქოლოდება სკრიპტის სახელის შესაყვანად ინფუტი. დავარქოთ რაიმე სახელი. test script 1 enter. მოდით ასევე პატარა რეორგანიზაცია ჩავატაროთ ჩვენ ფაილურ სისტემაში, შექმნათ სპეციალური ფოლდერი სკრიპტებისთვის scripts. და ეს ჩვენი სკრიპტი გადავიტანოთ აი ამ scripts ფოლდერში. ჩვენ გვაქვს test script-ი. test script-ი ინსპექტორში გამოგიჩენს ტექსტურად რას იმ ფაილს, რასაც შეიცავს. მოდით გავხსნათ ეს test script-ი. ამისთვის საჭიროა ორჯერ დავაკლიკოთ აი ამ scripts ფაილზე. მიმდინარეობს ჩატვირთვა და Unity გიხსნის ესეთ პროგრამას mono develop. ეს არის Unity-ის default, ანუ სტანდარტული პროგრამა. IDE, ასე თქვათ, script editor-ი, კომპილატორი mono, რომელიც ყველა Unity-ს მოყვება. თქვენ შეგიძლიათ თქვენი საკუთარი editor-ი მიაბათ, თუ მაგალითად Visual Studio-ში უფრო კომფორტულად გწნობთ თავს. ამისათვის საჭიროა შევიდეთ edit preferences external tools. external script editor. ახლა არჩეული მაქვს mono develop-ი, მაგრამ Visual Studio-ს მაქვს დაინსტალირებული. შემიძლია Visual Studio ავირჩიო და შემდეგ გადავარესტარტო Unity და როდესაც script-ზე დავკლიკა ორჯერ, ავტომატურად გამიხსნის Visual Studio-ს. დავუდეთ mono develop-ში, როგორც ხედავთ, გავიხსნა C# script-ი, სახელი test script 1, class ქვია სახელი test script 1 და იგი შვილი არის mono behavior-ის. ახლა რა არის ეს mono behavior? როგორც ნებისმიერ პროგრამირების ენაში, მაგალითად C#-ში, ნებისმიერი ობიექტი არის ობჯექტის შვილი, ჩვენ Unity-ში ეს game ობიექტების შობელი კლასი, ასე ვთქვათ, კლასი, რომელიც შვილიც არის ნებისმიერი კომპონენტი, უბრალოდ game object კომპონენტი, არის mono behavior-ის შვილი. mono behavior-ი კი არის ობჯექტის შვილი. რა თქმა უნდა, პირველი სამი ხაზი ეს არის namespace-ების using-ი, unity engine-ი, რომელშიც გამარტებული არის ძირითადი ფუნქციები unity-ის, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ, და უბრალოდ system collection-ები და system collection generic-ები.
ეს ერთ-ერთი დამხმარე namespace-ებია. ესე იგი ჩვენ გვაქვს public ტიპის კლასი და script 1. როგორც ხედავთ, ჩვენ არ გვაქვს აქ main ფუნქცია C# სოდნე და არა მარტო C# სოდნე ხალხი შეამჩნევდა და ასევე არ გვაქვს კონსტრუქტორი. კონსტრუქტორი შეგახსენებთ, არის ფუნქცია, რომელიც გამოიძახება ობიექტის შექმნისას ნებისმიერ ობიექტზე ორიენტირებულ პროგრამირების ენაში. ამისათვის ეს არ არის საჭირო, რადგან unity თვითონ არის, ასე ვთქვათ, main, ანუ unity თვითონ არის entry point-ი პროგრამის. ანუ როდესაც unity ეშვება აი ამ plate-ში, მაშინ ეშვება ყველა სკრიპტი, რომელიც არის მოქმედებაში. მოდით ახლა ახსნათ, რას ნიშნავს სკრიპტის მოქმედება. ჩვენ უბრალოდ შევქმნით სკრიპტი, რომელიც არის ფაილურ სისტემაში, მაგრამ ეს სკრიპტი არსა არ მონაწილეობს ჩვენ თამაში, ანუ ეს სკრიპტი არაფერზე არ მიგვიბავს. შესაბამისად, ეს სკრიპტი არის არააქტიური. ანუ აი აქ კოდი, რაც არ უნდა დავწეროთ, ეს კოდი არ ემუშავებს, იმიტომ რომ ჩვენი სკრიპტი არ მონაწილეობს ჩვენს თამაში, ასე ვთქვათ. იგი უბრალოდ გაეშვება კომპილაციაზე, ანუ თუ კი ჩვენი unity პროექტი შეიცავს რაიმე სკრიპტებს, იგი უბრალოდ და არ მონაწილეობს, ან მონაწილეობს, რა თქმა უნდა, ყველა სკრიპტი ეშვება კომპილაციაზე, რომელსაც აი ეს მონოკომპილერი unity აკომპილირებს. ანუ ჩვენ რა ქრაიმ კომპილატორის შეცდომა გქონდეს, unity ყოველთვის აუცილებლად გვეტყვის, მიუხედავად იმისა, ეს სკრიპტი ეშვება თუ არა თამაშიდან და მონაწილეობს თუ არა თამაში. მოდით ეს ჩვენი სკრიპტი დავაკავშიროთ ჩვენ რომელიმე ობიექტს. აი მაგალითად empty game object-ი, რომელიც წერა შექმნით. ეს არის ცარიელი game object-ი. ჩვენ შეგვიძლია test script-ი უბრალოდ აი ესე მოვკიდოთ ხელი და მივაბათ ჩვენს game object-ს. ესე იგი, როგორც ხედავთ, ჩვეულებრივი სტანდარტული კომპონენტის ტიპის მიბმა მოხდა, ანუ გაჩნდა სახელი test script 1, ფრჩხილებში ეს არის სკრიპტი, თავისი ლოგოს გაუჩნდა, რომ ეს არის C# სკრიპტი და script სახელი, რომელსაც ველში მიბმული აქვს ჩვენი სკრიპტი. ანუ თუ ჩვენ მოვნიშნავთ empty game object-ს და დავაკლიკებთ აი ამ სკრიპტზე, იგი ფაილურ სისტემაში გააკვეთლებს დირექტორიას და კონკრეტულ ფაილს. ესე იგი, ზუსტად ეს სკრიპტი არის მიბმული. მოდით კიდევ მივაბათ სკრიპტი. მოგწერთ შევქნათ რაიმე სხვა სკრიპტი, ესე იგი შეგვიძლია ასეთნაირადაც ნებისმიერ დირექტორიაში, რომელშიც გავართ, ან აქ მნიშვნელობა, ახლა ჩვენ გვინდა რომ სკრიპტ დირექტორიაში შეექმნას ეს სკრიპტი. მე მაუსის მეორე ღილაკი create და C# script. დავარქოთ სახელი test script 2. მოდით გავხსნათ test script 2. ეს script 2, რომელიც სულ ახლა ხან შეიქმნა, იგივე სინტაქსით იხსნება ზუსტად, ანუ მარტო რამდენიმე ფუნქცია ესენი ერთმანეთს გვანა. მოდით test script 2-ც მოვიყვანოთ მოქმედებაში. იგი აი ამ რაღაც მოდი შევქნათ ახალი game object-ი, ცარიელი, დავარქოთ empty game object 2. და ჩვენი test script 2 ალბათ ამჯერად მეორენაირი მეთოდით, აი მაგალითად ასე add component new script. ჩვენ შეგვიძლია new script-ი აქედანვე მივაბათ. აქედანვე შევიყვანოთ რაიმე სახელი. ეს script 3 მაგალითად, როდესაც ამას შევიყვანთ, აქ შეგვიძლია ინაურჩიოთ C# ან JavaScript-ი და ავტომატურად ფაილურ სისტემაში შეიქმნება აი ეს script-ი და დაედება ჩვენ ობიექტს. არამედ ჩვენ ასე არ გვინდა, არამედ შევდივართ ასეთ ჩამონათვალში scripts და script-ში ყველა შესაძლო script-ი ჩამოთვალა. ეს პირველი ორი არის unity-ს რაღაც სპეციფიური შეშენებული script-ები, რომელიც აღჭირდება და მივაბათ test script 2, რომელიც ჩვენ შევქმნით. თუ კი რაიმე სკრიპტი გვექნება შექმნილი ჩვენს ფაილურ სისტემაში, აი აქ ამ ფანჯარაში გამოგვიჩნდება. მივაბათ test script 2. ესე იგი, ჩვენ გვაქვს ორი ობიექტი: empty game object test script 1, empty game object 2 test script 2. ეხლა ეს რას ნიშნავს? ჩვენი სკრიპტები, აი ეს test script 1 და test script 2 მონაწილეობს არა მარტო პროგრამის კომპილაციაში, არამედ ისინი მონაწილეობენ ჩვენს თამაში.
ანუ თუ ჩვენ ტესტ სკრიპტ 1-ში ან 2-ში რაიმე ლოგიკას დავწერთ, ეს ლოგიკა აუცილებლად აისახება ჩვენს თამაში. რადგან ისინი მონაწილეობენ ჩვენ თამაში. თამაში მონაწილეობა ნიშნავს თუ ტესტ თუ რაიმე სკრიპტი ადევს game object-ს, რომელიც გდია სცენაზე და რომელიც გაშვებისას არის აქტიური. ანუ თუ მე game object-ს გავთიშავ, რა თქმა უნდა ეს ტესტ სკრიპტი არ შესრულდება, იმიტომ რომ არააქტიური თამაში თუ შევ ასე ვთქვათ თამაშს. ამიტომ შესრულდება. მოდით გადავიდეთ სკრიპტზე. და კონკრეტულად განვიხილოთ აი ეს ორი ფუნქცია რას ნიშნავს, რომელიც იქმნება სკრიპტის ასე ვთქვათ დაგენერირებისას ან შექმნისას. ესე იგი, ჩვენ გვაქვს ესეთი ფუნქცია start და update. ეს არის ორი ძირითადი ფუნქცია, რომელსაც სკრიპტი გვთავაზობს თავიდან ფაილის დაგენერირებისას. start ფუნქციაში კომპილატორი შემოდის მაშინ, როდესაც თამაში ეშვება. აი ამ პროცესის დროს, როდესაც ეშვება ნებისმიერი ობიექტი, რომელსაც ადევს სკრიპტი, ნებისმიერი ობიექტის, ანუ ყველა ობიექტის start ფუნქცია გამოიძახება. ამიტომ გვაქვს ესეთი შეთავაზება, რომ ეს ფუნქცია გამოიყენე ინიციალიზაციას. ინიციალიზაციის დროს, ანუ თუ ჩვენ რაიმე სკრიპტში გვჭირდება რაღაც პარამეტრების ინიციალიზაცია, საწყისი სიდიდეების შემოტანა და ასე შემდეგ, ყოველთვის უნდა დავწეროთ start ფუნქციაში, იმიტომ რომ როგორც თქვით, თამაშის გაშვებისას გამოიძახება ყველა ობიექტის, ყველა სკრიპტიანი ობიექტის start ფუნქცია. ესე იგი, თამაში რო გაუში, გამოიძახა როგორც test script 1-ის, ასევე test script 2-ის start. მოდით შევამოწმოთ ეს. ესე იგი, ორივე test script 1-ს და test script 2-ში დავწეროთ რაღაც დავბეჭდოთ. ბეჭდისთვის unity-ში ყველაზე გავრცელებული არის print. print, რომელსაც სტრიქონი გადავცეთ. test script 1 start. ესე ეს რო გამოიძახა test script 1 start-იდან და იგივე დავაკოპიროთ მეორე test script 2 start-ში, ოღონდ სახელით test script 2 start. გადმოდივართ unity editor-ზე და დააკვირდით ქვედა მარჯვენა კუთხეში რაღაც loading ინდიკატორი, ეს ნიშნავს, რომ unity ამ დროს აკომპილირებს. ესე იგი, თუ რაიმე ცვლილებას შევიტანთ, კიდევ ერთხელ დააკვირდით და ვასეივებ ჩემს პროექტს და მარჯვენა დაბლა კუთხეში ეს ნიშნავს, რომ unity აკომპილირებს. ესე იგი, ჩვენ editor-ში გვაქვს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფანჯარა, ეს არის კონსოლი. კონსოლში თუ ჩვენ რაიმე დაბეჭდის ფუნქციას გამოვიყენებთ, ან რაიმე შეცდომა იქნება, რაიმე warning-ი იქნება, ყოველთვის unity აი ამ კონსოლ ფანჯარაში გამოგვიტანს. მოდით გავუშვათ ჩვენი პირველი სკრიპტი, სკრიპტები. ესე იგი, test script 2, test script 1, ორივე შესრულდა. თუ ჩვენ აი ამ ლოგი ქვია აი ამ სტრიქონს, რომელიც დაიბეჭდა, logs მოვნიშნოთ, იგი დეტალურად აგვიხსენებს კონსოლში test script 2, სკრიპტის სახელი, ფუნქციის სახელი, სტარტი და script 2-ის ფაილური მისამართი და რიცხვი, რომელიც არის აი ამ print-ის print ფუნქციის გამოძახების სტრიქონის ნომერი, ანუ მეათე ხაზზე მოხდა print ფუნქცია. ხოლო print 1-ში მოხდა მეცხრე ხაზზე. აი print 1-ში მოხდა მეცხრე ხაზზე. მნიშვნელოვანია ის, რომ სკრიპტების როდესაც C# ვიყენებთ სკრიპტინგში, ასე ვთქვათ, აუცილებლად ფაილს, რაც ერქმევა სკრიპტის ფაილს, ის უნდა ერქვას კლასის სახელს. ესე იგი, ჩვენ განვიხილოთ update ეს start ფუნქცია. მოდით განვიხილოთ მეორე ფუნქცია, ეს არის update. თამაშები, ზოგადად თამაშების მუშაობის პრინციპი არის ესეთი. თუ მას რამე ძრავით ვაკეთებთ, მაგალითად unity-ს ძრავით, ანუ unity-ში გაკეთებული თამაშის პრინციპი ასეთია: ნებისმიერი ობიექტი, რომელიც არის სცენაზე, იგი ასე ვთქვათ გადაიხატება. გადახატვა რას ნიშნავს? ყოველ გარკვეული დროის რაღაც მონაკვეთში გამოიძახება განახლების ფუნქცია, ანუ update ფუნქცია. ანუ ჩვენ რო გვაქვს ორი game object და არა მარტო ორი game object, თუ ჩვენ გარკვეულ script-ში
შემოვიტანთ ამ ობიექტს დავადებთ თავზე გარკვეული დროის ინტერვალით გამოიძახება update ფუნქცია. მოდით შევამოწმოთ მაგალითზე. პრინტები წავშალოთ. დავსეივოთ და მაგალითად test script-ის ერთის update-ში დავწეროთ ასეთი რაღაც. Print test script 1 update. დავსეივოთ და დავბრუნოთ unit-ში. ახლა ნახოთ რა მოხდება. კონსოლზე გადავიდეთ. აუნიშნოთ IS ფლაგები გადაუნიშნოთ. Clear on play ნიშნავს, რომ შესაძაც ყოველ ახალ გაშვებაზე კონსოლი გაიწმინდება. Collapse ნიშნავს, თუ ჩართულია ერთნაირი პრინტის ერთნაირი ლოგები, ლოგის ტრიკონები დაჯგუფდება, ხოლო clear ნიშნავს უბრალოდ კონსოლის გაწმინდას. მოდით თვალსაჩინოებისთვის collapse გამოვურთოთ, ანუ ეს არის ჩართული, ეს არის გამურთული და ნახოთ რა მოხდება. გავუშვათ. როგორც ხედავთ, აი ჩაიციკლა კონსოლი და დროის რაღაც მონაკვეთში ბეჭდავს test script update 1. 400 500-ს და უკვე 600-ს, ანუ ჩვენი სკრიპტი მუშაობს და დროის რაღაც მონაკვეთში შემოდის სულ აი ამ ფუნქციაში. Update ფუნქცია ძალიან კარგი არის, როდესაც გვინდა მაგალითად პლეიერის ან რაღაც კლავიატურიდან ელემენტების შეტანის დაფიქსირება. Update ფუნქციის უფრო მნიშვნელო update ფუნქციის გამოყენებას შემდეგ ვიდეოებში გავეცნობით. ანუ იგივენაირი შეგვიძლია გავაკეთოთ მაგალითად ორივეზე, test script 1-ზე, test script 2-ზე, მაგრამ გადავუნიშნოთ string-ი დავაწეროთ test script update. მოდი ნახოთ რა მოხდება. კონსოლი დავაკლიაროთ, ანუ წავშალოთ და გავუშვათ. როგორც ხედავთ, ორივე test script 2-ის update-ით, test script 1-ის update-ით იცახება. ესე იგი, update ფუნქცია ში ნებისმიერი სკრიპტი შემოდის რაღაც დროის ინტერვალით სულ. Start ფუნქცია გამოიძახება თამაშის გაშვების ინიციალიზაციას და ეს ორი ძირითადი ფუნქციაა, რომელსაც სკრიპტი გთავაზობს შექმნისას. დღეისათვის სულ ეს იყო. მომავალში ხვდებით.